sia gaurdeki sia magatakyarga husetona daila barako ta gaagyo rabinda chuena bolugo rogo chueni didi mefebia kharti gita rahat to kharti kvatsade chudobiani chkhoro da rasitkhul chuena ar gamo 30 tseli gav epoka 30 tseli ta ragvichira chuchi dashvili kvepana takarbulis neoba 30 წლისი ქალწულების ინსტიტუტიც იყო საქართველოში. რომელი მამათმოვა და რომელი LGBTQ-ს იყო ლაპარაკი. კაცობა იყო, ძმაკაცობა იყო, ერთ თავსი როდენ ერთმანეთისთვის. დაბეზღება უდიდეს სიცხულად ითვლება დღეს პირველი. ქმარ ძოლში აგებს ეგრე პატრონი მოს. ეს რა ოჯახებია, ეს ყველაფერი შეგნებულად კეთდება ლაპარაკი. დაე. და ხალხმა ვიგო ბუნა გამოიტანოს დასკვნები. რუსები შეიძლება მარც მე ამბობ, კერძები თქვა კარგები არის, სხვა გზას არ გიტოვებენ და ანალიზი ხოლმე ჩატარდა. ნამდვილად შეიძლება საჭიროა დრუპა და ესაუბრება გრიგორ გიორგი ტრინოლის. მონღოლები უყარდა ესაუბრებოდა ვახტანგ გორგასალს ირანელები უყვა და თავი ჯარიდან სახელობდა ირანელებს. არც გიორგი, არც დავით დიდი კურაპალატი პაოკარდეთის მეფე, როდესაც მასთან მოვიდნენ მეათე საუკუნის ამბებს გიყვებით. ბიზანტი არის იმპერია, დაპყრობილი აქვს პაოკარდეთის სამხრეთი, წაღებული აქვს მიწები. და გალია გაუჭირდა იმპერატორი მეუბნა დედოფალი გარჩა ცირეწლოვანი ორი შვილი ყავს დედოფალს ეს არის თორნიკერის თავის ეპოქას გამოდი თორნიკერის თავის პერიოდს დედოფალს აუჯამდა სომეხი ტომი წარმოშობით ბარდასკლიაროსი ააჯამდა ხალხი შეიფიბა სელჯუკები არაბები ყველა ჯიშის ჯულის ხალხი შეკრიბა და დაიძრა იმპერატორის იმპერიის დედაქალაქის ეგრე ტახტზე დაჯდეს და დედოფალი რომლის ქმარმა საქართველოს მიწები წაარღვა ეხლა წაგა თორნიკე ერისთავთა ქართულ ბერებს იმერო წადიდა თქვენებს თხოვეთ რომ მოგეხმაროს თორე დავალებებ და ყველაფერს გავაკეთებ ყველაფერობაზე წავალებ აი დაახლოებით ეს აფხაზები მოძახე დავილაპარაკო და ხელახლა დავით მაგრამ არ თქვენ დამეხმარო ისე გეოვნებენ ჩვენები ეოვნებენ არა არ დაგეხმარები არ დაგეხმარები და ნახეთ წარმოიდგინეთ ეხლა ჩვენთან რომ მოვიდეს პუტინი და გვითხრას რომ ეხლა წავიდე მომეხმარო მომიმართ სხვათა და თქვენი ჯარით მომეხმარო ასუხი ჩვენების წარმომადგენელია. აი მარტო ვიწრო ჩარჩოებში ჩაკეტილები რო არის და მარტო ფულზე რო ფიქრო რომელიც მიღებულია. და შეკვეთა აქვს მიღებული ამ ქვეყნის დანგრევაში ფული აქვს დანგრეული. აბა სოროსი სხვას გასაკეთებდა, სოროსი აი გასაკეთებდა სოროსი, რა ფუნქცია აქვს. და თვითონ რაღაც რომ მე ფულ ხელფას უხდი და ვარდების რევოლუციის შემდეგ თავრობას უხდი და ხელფას ეს ის გასნიშნავს. ეს ციდან მოტანილი სიტყვებს კი არის. მისივე ნათქვა მისიქოთ. საიტზე შეხვდა წაიკითხა ყველაფერს. ნარკოტიკები მისგან მისგან მოდის და მის შეფრილი ორგანიზაციების. გამანებოთ ამასა. წარმოიდგინეთ პუტინი რომ მოვიდეს და თქოს რომ მომეხმარეთ ქართველები ჯარი, გაპასუხს მიდის. და ნახე დავით პურაპალატმა რა თქვა. ჩვენ რო ახლა ბიზანტიელებს ამბობთ და ამ აჯანყებულებმა ხელში ჩაიგდო იმპერია. იმპერიას უნდა დაამხობინა ჩვენს დაგმირებით. ანუ წინას არ განჭვრით ამ დიდმა მეფემ, როგორც 1453 წელს ბიზანტია ხო დაიხოდა საქართველოს დაიშალა და მიშენდებო გასწორდა, სანამ მეორე იმპერიამ არ გაერთიანა. ფაქტი არის. და მიეხმარ თორნიკეს და მოიგეს ქართველებმა და ბერძნებმა ის მიწებიც დაიბრუნეს. ფული წაიღეს, ნადავლი ცხოვრობს, ქვეყანაც აიცო დოლარი და კონტრიბუცია ფული გადაუხადეს ქართველებს მათგობის ნიშნად ბერძნებს. და მთელი მიწები დაუბრუნეს. თუმცა მერე ის პატარა ბავშვი, ვისთვისაც დავით კურაპალატი იწოდა, ისევ აუჯახდა გიორგი მეფეს ბასილიზია ლაპარაკი, ბულგარელი თვალები დათხარა და საქართველოს ისევ წაართვა მეწარა. ისევ იგივე ეს პროცესი სრულდება ქართველებმა მეფეებმა. სახელმწიფოებრივად აზროვნებდნენ დღევანდელი ხალხი ხელისუფლებისგან განსხვავებით. ღმერთმა ესეთი მომაზრო
ხალხი მოუყანო ჩვენ გვარს. ვისთვისაც თავარია ქვეყანა სამშობლო ხალხი. და ღმერთმა წმინდა მოწამეების ლოცვით ჩვენი ქვეყანა დაიფაროს და ადგილობრივი შეგვიცნოს. მე კი არ ვიცახე რუსები კარგები არიან. ორ წუთ შორის ნაკლებად ზიანის მომტანი არიან ჩვენთვის. და ამას უნდა გამოვიყენოთ. დღეს შეიძლება რუსებთან ლაპარაკი მაწყობდეს ხალხიზე ბაშებს და ზე სელჩუკებს. რა ვიცი როგორი იყო. კონსტიტუციაში ჩავწეროთ და ჩვენი ქვეყანა ამზით იყოს, რომელიც იყოს. როგორ უნდა ჩაწეროთ? 50 წლის წინ ბიცაჩები და რუსები ერთად ებრძოდნენ გერმანელებს. და ფაშისტებს ეძახდნენ და გერმანელებს აგდო. დღეს გერმანელები და კათოლიკეს ერთად ყოფნა. რა უნდა ჩაწეროთ კონსტიტუციაში? ჩვენ რა უნდა პოლიტიკოსი იყოს, რა უნდა ლაპარაკობდეს? მე ვარ უნდა და მე ვხდები რუსს შეიძლება. დღეს შეიძლება სელჩუკებთან უკვე კიდევ ვიცი, ხოლო ოსმალებთან მე რა ვიცი? ვინ ვისთვის იქნება? ვის იქნება იქნება ჩემთვის მისაღები ყალბაზე გარბიც? თავარა მე ღმერთსა რო ვალატო, სწორი სარწმუნოები ვიცხოვრო მე, ჩემმა ერმაც, ჩემმა შთამომავლობამ ვიზრუნო რომ ჩემი ერიყო ჯანსა და სულიერა, ფიზიკურად და არა გამორფინისტებული და გარკვეული და გატაქსირებული. არამედ იმასე უნდა ზრუნდეს ხელისუფალი რომ მისი ერი ამსახურებოდეს ღმერთს, ღმერთმა არ დასაჯოს და ღმერთი აუცილებლად ისე მოაწყოს მის გარშემო რომ ქვეყანა გადარჩებოდა მშვიდობიერ ეთესობას. როგორც დავითის დროს იყო, გრიგოლ ხანძთელის დროს იყო, აშოტ კორაპალატის დროს იყო და ასე შემდეგ და თამარ დროს. და როცა მეფის დროს, მეფეც უნდა ცხოვრდა ქვეყანას მეფის გავზა, იყვნენ ناس ლაშაბიურის დროს მოხდა. დავით პოლის დროს უნდა და ასე შემდეგ, ქვეყანა იყო აწიოკებული, დამნეული და დამხობი. და რა დღეშიც ახლა ხდება. ერთმა გამოთქვათ, ერთმა დაგლოცოთ, ერთმა ჩვენი ქვეყანა დაიფაროს. ვილოცოთ რომ ყოველთვის ფუშობენ მარმბატოს და დამხობს. გახსოვთ წინა ხელისუფალიზამ და ჩვენთვის მზე ჩრდილოეთიდან ამოდისო, ზოგისთვის ახლა დასავლეთიდან ამოდის. ჩვენთვის მზე უნდა ამოდიოდეს აღმოსავლეთიდან, როგორც ამოდიოდა ჩადიოდა დასავლეთისკენ. და ჩვენ არ არის მილიონი ჩრდილოეთის, არ სამხრეთის, არ დასავლეთის, ჩვენ მქონდეს იესო ქრისტეს იმედი, რომელიც არის ამოსოფლის ნათელი და ამოსოფლის მზე. უნდა ვემსახურებოდეთ ქრისტეს, მინდა რომ ერთი დავიმართოს. ზუგ შევაქცევთ ქრისტეს, რა დაემთა რომ დაემართა ბიზანტიას, რა დაემთა ალბანეთს, რომელიც ჩვენ მეზობელი იყო, ის დავიმართება ჩვენ. ღმერთმა გაკუთხოთ, ღმერთმა დაკლოცოთ და ღმერთმა. თქვენთან ერთად ვარ.